ვიყავი პირველი. პირველი ესე სიტყვაი ვყავ ყოველთათვის ოი ღვთისმოყვარეო, რომელთა იწყო იესო ყოფად და სწავლად, ვიდრე დღედ რომლადმდე ამცნებდა მოციქულთა სულითა წმინდითა, რომელნი გამოირჩინა ამაღლდა. რომელთაცა წარუდგინა თავი თვისი ცხოველი შემდგომად ვნებისათვისისა მრავლისა სახითა. ორმეოცთა დღეთა ეჩვენებოდა მათ და ეტყოდა სასუფევლისათვის ღმრთისა. და თანა ექცეოდა მათ და ამცნებდა. იერუსალიმით ნუ განეშორებით, არამედ მოელოდეთ აღთქმასა მამისა, რომელი გესმა ჩემგან. რამეთუ იოანე ნათელს სცემდა წყლითა, ხოლო თქვენ ნათელი იყოთ სულითა წმინდითა არა მრავალთა ამათ დღეთა შემდგომად. ხოლო რომელნი შეკრებულიყვნეს, ჰკითხვიდეს მას და ეტყოდეს: უფალო, უკე თუ ამათ ჟამთა კვალად მოაგოა სასუფეველი ისრაელსა? ხოლო მან რქუა მათ: არა თქვენი არს ცნობაი ჟამთა და წელთაი, რომელნი იგი მამამან დასხნა თვისითა ხელმწიფებითა, არამედ მოიღოთ ძალი მოსვლასა სულისა წმინდისასა თქვენ ზედა და იყვნეთ თქვენ ჩემდა მოწამე იერუსალემს და ყოველსა ჰურიასტანსა და სამარიასა და ვიდრე დასასრულადმდე ქვეყანისა. და ესე ვითარცა თქვა ამაღლდა, ხედვიდეს რა იგინი და ღრუბელმან შეიწყნარა იგი თვალთაგან მათთა. და ვითარცა ხედვიდეს იგინი ზეზად აღსვლასა მისსა და აჰა ესერა ორ კაცს ზედა მოადგეს მათ სამოსილთა სპეტაკითა და რქვეს მათ: კაცნო გალილეველნო, რაისას დგათ და ხედავთ ზეცად? ესე იესო, რომელი ამაღლდა თქვენგან ზეცად, ეგრეთვე მოვიდეს, ვითარცა იხილეთ აღმავალი ზეცად. მაშინ მოიქცეს იერუსალემდ მთისა მისგან, რომელსა ჰქვია ზეთის ხილთაი, რომელ არს მახლობელ იერუსალემსა, შაბათის გზაოდნენ. და ოდეს შევიდეს ახლდეს ქორსა მას, სადაცა იყოფოდეს პეტრე და იოანე, იაკობ და ანდრია, ფილიპე და თომა, ბართლომე და მათეოს, იაკობ ალფესი და სიმონ მოშურნე და იუდა იაკობისი. ესე ყოველნი იყვნენ განკრძალულ ლოცვასა და ვედრებასა ეთბა მათ დედებითურთ და მარიამ დედით იესოისით და ძმებით მისით. და ამათ დღეთა შინ აღდგა პეტრე შორის მოწაფეთა და თქვა: იყო რიცხვი ერისა იმის ერთბა მათ, ვითარ 120 ოდენ: კაცნო, ძმანო, ჯერ იყო აღსრულებად წერილი, რომელი იგი წინასწარ თქვა სულმან წმინდამან პირითა დავითისითა იუდასთვის, რომელი ექმნა წინამძღვარს შემპყრობელთა მათ იესოისთა. რამეთუ აღრაცხილი იყო ჩვენთანა და ხვედრებულ წილი მსახურებისაი ამის. ამან მოიგო დაბა იგი სასყიდელთა მით სიცრუისაითა და განსივნა და განსკდა შორის და განიბრინეს ყოველნი ნაწლევნი მისნი და საცნობნ იქნა ყოველთა მკვიდრთა იერუსალიმისათა, ვიდრეღა ეწოდაცა დაბა სამას თვისითა სიტყვითა მათითა აკელდამა, ესე იგი არს დაბაი სისხლისაი. რამეთუ წერილ არს წიგნ სამას ფსალმუნთასა, იყავ სამკვიდებელი მისი ოხერ და ნუ იყოფინ მკვიდრი მას შინა და განსაგებელი მისი სხვამან მიიღენ. ჯერ არს უკვე ჩვენთანა შეკრებულთა ამათ კაცთა ყოველსა ჟამსა, რომელსა შემოვიდა და გამიდა ჩვენდა უფალი იესო, იწყო ნათლისცემითგან იოანესით, ვიდრე დღედემდე ამაღლებისა მისისა ჩვენგან, მოწამეთ აღდგომისა მისისა ჩვენთანა ყოფად ერთი ამათგანი. და დაადგინეს ორნი, იოსებ, რომელსა ერქვა ბარსაბა და მერმე ეწოდა იოსტოს და მატათია. და ილოცვიდეს და თქვეს: შენ უფალო ყოველთა გულთა მეცნიერო, გამოაჩინე ერთი ამათ ორთაგანი, რომელიცა გამოირჩიე, მიღებად წილი მსახურებისაი ამის და მოციქულებისაი, რომლისაგან განვიდა იუდა მისვლად ადგილსა თვისა. და მისცნეს წილნი მათ და გამოუხდა წილი მატათიას და თანა აღირაცხა ათერთმეტთა მოციქულთა.